სუფთაფურცლიდან არც ურთიერთობის დაწყება შესაძლებელი და არც მუშაობის. სუფთაფურცელი ადამიანური სურვილის გამოხატვის ერთგვარი მხატვრული ფორმაა, რომელსაც რეალობასთან კავშირი არ აქვს. როგორც უნდა მოინდომო სუფთაფურცლიდან ცხოვრების დაწყება, ეს წინაფურცლების არარსებობას არაბათილებს და ისინი სადღაც, ცხოვრების რომელიმე ეტაპზე მაინც გამოავლენენ თავს. ვერც ხელისუფლებას ჩაიბარებ და გადააბარებ ისე, წინამორბედისაგან მემკვიდრეობა არ მიიღო, ან თავად არ გადასცე შენს შემდგომ მომავალს. ჯუმბერ პატიაშვილს გადაბარება არ დასცალდა, მაგრამ წინამორბედი ცენტრალური კომიტეტის მდივნისაგან მემკვიდრეობა ნამდვილად მიიღო, თანაც საკმაოდ მძიმე. თუ ადამიანში დესპოტი და ტირანი არ არის ჩასახლებული, ის დაუმსახურებლად არც არავის დასჯას მოინდომებს. მაგრამ უკანონობასთან კომპრომისზე წასვლა და ქვეყანაში განუკითხავობის გამეფებაც არანაკლები დანაშაულია. მით უფრო თუ გაცნობიერებული გაქვს ის პასუხისმგებლობა, რასაც ცეკას პირველი მდივნობა გაკისრებს. ზოგი ალბათ დღესაც ფიქრობს, რომ პატიაშვილმა ხელისუფლებაში მოსვლა რევანშითა და დაპატიმრებების სერიებით დაიწყო. ვერავინ უარყოფს, რომ ცენტრალური კომიტეტის პირველ მდივნად მისი მუშაობის პერიოდში არაერთი კორუფციული საქმიანობა გახმაურდა და დამნაშავეები კანონის შესაბამისად მართლას დაისაჯნენ, მაგრამ ღვთის წინაშე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არცერთი მათგანი ბატონ ჯუმბერს არასდროს პირად მტრად არ აღუქვამს და პირადი ურთიერთობების გამო სასჯელიც არავის დამძიმებია. პირიქით, საერთო სახელმწიფო საქმიდან გამომდინარე, იგი ყოველთვის ახერხებდა პირად ურთიერთობებზე მაღლა დადგომას. დღესაც, მეოთხედი საუკუნის შემდეგ, ბატონი ჯუმბერი აცხადებს, რომ თუ კი ხელისუფლება გაბარია და პასუხისმგებლობას იღებ, მაშინ არჩევანში პირადი ურთიერთობა თუ სახელმწიფო ინტერესები, ეს უკანასკნელი უნდა აირჩიო. ჩვენი ფილმის ამ ნაწილში გვინდა სოლიკო ხაბეიშვილისა და ჯუმბერ პატიაშვილის ურთიერთობებზე ვისაუბროთ. მათ დიდი ხნის ურთიერთობა აკავშირებდათ. მართალია განუყრელი მეგობრები არ ყოფილან, მაგრამ წლების განმავლობაში კეთილგანწყობილი ურთიერთობა ნამდვილად ჰქონდათ და ოჯახებითაც მეგობრობდნენ. ერთი დეტალიც უნდა შეგახსენოთ. ჯერ კიდევ ჟავანაძის ცეკას მდივნობის დროს, როცა ხაბეიშვილს კომკავშირის ცენტრალური კომიტეტის მეორე მდივნის თანამდებობიდან ანთავისუფლებდნენ, ერთ-ერთი, ვინც ამ გადაწყვეტილების წინააღმდეგ წავიდა, ჯუმბერ პატიაშვილი იყო. მოგვიანებით ჯუმბერი ცენტრალური კომიტეტის მდივანი გახდა სოფლის მეურნეობის დარგში, ხოლო სოლიკო პარტიულ ორგანოთა განყოფილების გამგედ დანიშნეს. მას რაიკომის მდივნებთან უშუალო კონტაქტი და მათ მუშაობაზე ერთგვარი ზედამხედველობა ევალებოდა. სწორედ ამ პერიოდიდან დაიწყო ურთიერთობების დაძაბვა მათ შორის, რაც ეტაპობრივად ღია დაპირისპირებაში გადაიზარდა. ამ საკითხს ჩვენ უფრო ვრცლად მომავალ სერიაში მიმოვიხილავთ. ახლა კი გვინდა შევარდნაძის როლზე ვისაუბროთ ხაბეიშვილის ეგრეთ წოდებულ საქმეში. პირველი მოულოდნელობა ბატონი ჯუმერისათვის სეტყვისაგან დაზარალებულ სიღნაღის რაიონში ჩასვლიდან დაიწყო, როცა მისთვის ცნობილი გახდა, რომ სტიქია მოსავალი მართლაც გაანადგურა, ხოლო სამეურნეო ხელმძღვანელთა გარკვეული ჯგუფი ჯუმბერ პატიაშვილის განადგურებას ცდილობდა და არარსებულ კომპრომატებს აგროვებდა მის წინააღმდეგ. შევარდნაძე ამ დროს ინდუეთში იმყოფებოდა. თბილისში დაბრუნებისთანავე პატიაშვილი ცეკას მაშინდელ მეორე მდივანს, კოლბინს დაუკავშირდა და საქმის ყურში ჩააყენა. კოლბინი თავის მხრივ დაპირდა, რომ შევარდნაძეს ყველაფერს მოახსენებდა. თუმცა ინდუეთიდან დაბრუნებული შევარდნაძე არაფერს იმჩნევდა და პატიაშვილს ამ საკითხზე არც დალაპარაკებია. მაშინ ბატონი ჯუმბერი თავად შედის ბატონი ედუარდის კაბინეტში და პირადად ცდილობს ვითარების გარკვევას. ამ საუბრიდან რამდენიმე დღეში არარსებული კომპრომატების მომგროვებელი ჯგუფის ხელმძღვანელს, სიღნაღის რაიკომის პირველ მდივანს, ბუჩუკურს, დაკავებული თანამდებობიდან ანთავისუფლებენ და საქ ცხოველმრეწვის თავმჯდომარის მოადგილედ გადახავთ. ამ დროს პატიაშვილთან მიდის სიღნაღის რაიკომის ახალი მდივანი, თამას ქევხიშვილი და ეუბნება, რომ გადარჩიო და უყვება ასეთ ამბავს. კოლმეურნეობის ყოფილმა თავმჯდომარემ დეტალურად მიამბო, თუ როგორ აიძულებდნენ თქვენს წინააღმდეგ ჩვენების მიცემას. თითქოს კოლმეურნეობის თავმჯდომარეები თქვენთვის განმოსაცემად ქრთამს აგროვებდნენ. ხვალდილითვე ჩამოიყვან იმ კოლმეურნეობის თავმჯდომარეს, უთხრა პატიაშვილმა ქევხიშვილს. მეორე დღეს ყოფილმა თავმჯდომარემ
ვერდნახევრიან ბარათზე დეტალურად აღწერა, თუ როგორ აიძულებდნენ პატიაშვილის წინააღმდეგ სრულ ბრალდების წაყენება სიღნაღის მილიციაში. როგორ აცნობა მისი თანდასწრებით მილიციის უფროსმა ბუჩუკურს ტელეფონით, რომ დავალება შესრულებულია და როგორ დახია საკუთარი ხელით ამის მოსმენის შემდეგ ხოლმეურნეობის თავმჯდომარემ საკუთარი ხელით დაწერილი ცრუ ჩვენება. პატიაშვილი შევარნაძესთან შევიდა, ჩვენება მაგიდაზე დაუდო და თავზე დაადგა. შემდეგ მოვლენები ელვისი სწრაფით განვითარდა, რაც იმით დასრულდა, რომ შევარნაძის მოთხოვნით ბუჩუკური დააპატიმრეს და სიღნაღის საქმის შესწავლის გაგრძელების განკარგულება გაიცა. პატიმრობაში მყოფ ბუჩუკურს ხაბეიშვილის იმედი ჰქონდა და ბიძაშვილის ხელით ციხიდან წერილი გაუგზავნა. ბუჩუკური ხაბეიშვილს დახმარებას თხოვდა, წინააღმდეგ შემთხვევაში ყველაფერს ვიტყვიო, ემუქრებოდა. ხაბეიშვილმა წერილს სრული იგნორირების უპასუხა და ბუჩუკურმაც შესაბამისად ყველაფრის თქმა და წერა დაიწყო. ამ პერიოდში მოსკოვის აეროპორტში დააპატიმრეს სიღნაღის ღვინის ქარხნის დირექტორის ნუღლიას ცოლი. ნუღლია ამ პერიოდისათვის მიმალვაში იყო. მის მეუღლეს კი საბჭოთა კავშირის ისტორიაში ყველაზე დიდი ოდენობით ქრთამი, 1,000,000 მანეთი აღმოუჩინეს, რომელიც საქართველოდან კრემლში მიქონდა ქმრის დასახმარებლად. გამართლდა პატიაშვილის პროგნოზი. სიღნაღის რაიონისა და ზოგადად ღვინის წარმოების საქმეში არაერთი დამნაშავე გამოიკვეთა, მათ შორის ხაბეიშვილიც. არავინ იცის, ვინ და რატომ ცდილობდა ამ საქმეში ჯუმბერ პატიაშვილის გარევას, რომელსაც გარდა იმისა, რაც ზემოთ მოგახსენეთ, ამ საქმესთან სხვა შეხება არ ჰქონია. ჯერ ერთი ამის არანაირი სურვილი არ ჰქონია და რაც მთავარია, იმ დროისათვის პატიაშვილი ჯერ კიდევ დარგის მდივანი გახდა და გამოძიების პროცესზე სურვილის შემთხვევაშიც კი ვერანაირ ზეგავლენას ვერ მოახდენდა. ხაბეიშვილი ბუჩუკურის საქმის ძიება შევარნაძის უშუალო მითითებით მისი მმართველობის პერიოდში დაიწყო. ეს რომ ზუსტად ასე იყო, საქართველოს ყოფილი გენერალური პროკურორი ვახტანგ რაზმაძე ადასტურებს. აი რას წერს ბატონი ვახტანგ რაზმაძე თავის წიგნში „თქმა მართლისა“. პირველი შეხვედრის დროს შევარნაძემ დამავალა, რომ ხაბეიშვილის საქმეზე შემოწმების შედეგები მხოლოდ მისთვის მომეხსენებინა. ვუთხარი, საჯაიასად ჩავაყენებ საქმის კურსში, დამთავრდა. დავიწყე შემოწმება და როცა ყველაფერი ნათელი გახდა, შევარნაძეს მოახსენე შედეგი, რომელიც ამ შემოწმებას მოყვებოდა. ცენტრალური კომიტეტის ავტორიტეტისათვის მთლად კარგი არ იქნებოდა და მივანიშნე, რომ იქნებ არ ღირდა შემოწმების გაგრძელება. მორიდებული რჩევაც მივეცი. თუ ფიქრობთ, რომ ხაბეიშვილის პარტიული თანამდებობის გამო მისი დაპატიმრება უხერხულია, იქნებ სხვა სამუშაოზე გადაგვეყვანა. შევთავაზებ რკინიგზის სამმართველოს უფროსის, ვარდოსანიძის ადგილზე დაგვენიშნა ხაბეიშვილი. ვინც შევარნაძესთან მუშაობდა, ყველა აღნიშნავდა მის განსაკუთრებულ უნარს, რომ ის არასდროს არ გამოდიოდა მდგომარეობიდან. ახლა კი, როცა ჩემი აზრი მოისმინა, აღშფოთებულმა სიტყვა სიტყვით ასე მითხრა: „რატომ არ უწევ ანგარიშს იმას, რომ მე, გურული გლეხის შვილს, პარტიამ ნდობა გამომიცხადა და ცეკას პირველ მდივნად ამირჩია. მე ეგენი ცეკას მდივნებად დავნიშნე და თუ ვინმე მიღალატა, ყველა უნდა დაისაჯოს, არავითარი დანდობა მოღალატეს.“ როგორც ამ დიალოგიდან ჩანს, შევარნაძეს ხაბეიშვილის ბედი უკვე გადაწყვეტილი ჰქონდა, ხოლო მისი სიტყვები „არავითარი დანდობა მოღალატეებს“ ერთ-ერთში გაიმეორა შევარდნაძის სულიერმა მემკვიდრემ და მისი საქმის ერთგულმა გამგრძელებელმა სააკაშვილმა. „არავითარი დანდობა დამნაშავეებს, ყველანი ციხეში.“ ეჭვი კიდე იმან აღმიძრა, ამბობს რაზმაძე, რომ შევარდნაძემ მომთხოვა: „ხაბეიშვილის საქმის დაკითხვის ოქმები არ გამეფორმებინა.“ მიხვდი, რომ შევარდნაძე ხაბეიშვილს უსწორებდა ანგარიშს. ყველაფერი შეუსრული ამის გარდა, ყველა ოქმს შესაბამისად ვაფორმებდი. ხაბეიშვილი 1986 წელს გაასამართლეს და 15 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. სხვათა შორის ბატონმა ვახტანგმა ამ ყველაფერს საკმაოდ ვრცელი სამართლებრივი შინაარსისა და დეტალური ანალიზის შემცველი წერილით უპასუხა, რომელსაც „თქმა მართლისა“ უწოდა და ბროშურის სახით გამოსცა. დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ გაეცნონ მას და თავადად დარწმუნდებიან, რომ უდანაშაულოდ არავინ დასჭილა. რაც მთავარია,
თუ ვინმე საინტერესებს ხაბეიშვილის გაწირვა არ გაწირვის ამბავი, იმასაც მიხვდება, რომ ხაბეიშვილის დაპატიმრებით ყველაზე მეტად ის ადამიანი იყო დაინტერესებული, ვინც პერიოდულად ყველაზე დიდ მფარველად ევლინებოდა. ეს გივი სომხიშვილია, წერალი და პუბლიცისტი. მან 2 წელი და 8 თვე სუკის ჯურგმულებში გაატარა იმის გამო, რომ ტყუილი ჩვენება არ მისცა ჯუმბერ პატიაშვილის წინააღმდეგ. აი რას წერს იგი თავისი ტრილოგიის შესავალში. ამ წიგნს უძღვნის საქართველოში ედუარდ შევარდნაძის ორჯერ აღზევების ხანაში, უდანაშაულოდ ნაწამებ და რეპრესირებულ ადამიანებს. ედუარდ, შენ პოლიტიკური გვამი ხარ. დაი ყველა სამშობლოს ინტერესებით მოვაჭრე კარიერისტი, თვალთმაქცი, მატყუარა, მომხვეჭელი, უძღები არამზადა, სისხლის მსმელი წურბელა, ამ ქვეყნად თავისი ერის უბედურებად მოვლენილი პარაზიტი, განკითხვის დღეთა მოლოდინის შიშით ძრწოდეს. ბატონ გივის მონათხრობმა შეგუძრა და მთელი გადამოღები ჯგუფი ლამის მასთან ერთად უტიროდით. მისი მონაყოლი სუსტი ნერვების პატრონთათვის განკუთვნილი არ არის. კომკავშირის რაიკომის დივანი ვიყავი, ჯუმბერი რო ჯერ ცეკას ინსტრუქტორი იყო, მერე საკავშირო ცეკაში იყო, ჩამოვიდა ცეკაშირო დივანი გახდა. და აიქიდან ჯუმბერის ვიცნო მთელი ამბავით. ძალიან კარგად. ხო და მე არ ვიცი ახლა ის როგორი ბრძოლა მიდიოდა, ვისთან მიდიოდა. სოლიკო ხაბეიშვილიც ძალიან კარგად ვიყავი, ჩემთან ცეკას დივანი იყო და კარგად ვიყავი. ეთქობა მე ამომიღეს მიზანში, რომ მე უნდა ვთქვა, რომ ჯუმბერ პატიაშვილს ფულს ვაძლევდი. ესე იგი იმ ხელა დიდი უსინდისობა. ჯუმბერა მაქვრი არის სპეტაკი, აი რა ქვია, არაჩვეულებრივ პრინციპული და არაჩვეულებრივ მომთხოვნი, მაგრამ მეგობარი და ის არის ის, თუ არ ვარ გიყარდა რა, არ დაგინდოს. მე ჯუმბერიზე ძალიან კარგად ვიცი და ჯუმბერისო, შენ უნდა თქვა, როგორ თქვა კაცო? როგორ თქვა ამ კატიოსან კაცზე რომ თქვა ვაძლევდი? თუ ვიღაც ადრე და წავიდე და იმასა მოგიტყეთ. მე პირიქით მაგაზე უაღრესად პატივსაცემ, როგორც დიდი ხნის ნაცნობი, მეგობარს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ეგ იყო სულ ისა ცეკაში იყო, მაგრამ პატივსცემდი. ესე იგი ბუჩიკურმა და განთავისუფლებულია, სამსახურიც არ მაქვს. თურმე იბარებენ ორგანიზაციის ხელმძღვანელებს, ჯერ დაამუშავებს რაიკომის დივანი ბუჩიკური, მერე აგზანის უარსროეუნებიან აგზანის მილიციაში, მილიცია უტრიალებს მუშწებს, აშინებს ნათესავებს, მერე ცოტახან კამერაზეც შეაგდებენ. ხო და უნდათ რომ და მოხდა ისე, რომ ორმა ხელმძღვანელ მუშაკს ათქმევინეს რომ გივი სომხიშვილი ფულს აგროვებდაო, რომ ესე რა ქვია, ჯუმბერისთვის მიედა. ეხლა მოხდა ეს თემა, მილიც უფროსმა შემდეგ იმას რომ დაავალა, შემდეგ პიროვნებას რომ უნდა თქვა, რომ გივი სომხიშვილმა ფული გამოგვართვა, რომ ჯუმბერის მიეტანასო, ის გაბრაზდა, უთხრა, წავალ და ცეკაში ვიჩივლებო. ამ დროს ჯუმბერი პატიაშვილი ცეკას მდივანია. როგორი ამბავია, რომ ცეკას მდივანზე ასეთი კომპრომატები არალეგალურად მზადდება. მიუხედავად იმისა, რომ ეს დავალებული არის თვითონ შევარდნაძისაგან და შევარდნაძის ორგანოებისაგან. ჯუმბერ პატიაშვილმა გაიგო და ამჯერ შევარდნაძე უკვე ვეღარ იმას იწყობდა, რომ რა ქვია, აძიება და დაიწყეს ძიება თურმე. დაიწყეს ძიება, გამოკითხეს ამ ორ პიროვნებას, ვინც იყვნენ. იმათა თქვეს, რა ვქნა, ეს შეგვაშინაო, არავით არის ესეთი არაყოფილი. ჯერ ბუჩუკურმა და აი როგორც მოგიყევით, აი ესე და ამათ ორივე უარყვეს. რომ დაიბარეს დანარჩენი ხელმძღვანელები, თქვას, აი ესეთ ამბები მიმდინარეობს. განიხილეს ცეკას ბიუროზე. ბუჩუკური მოხსნეს და პარტიიდან გარიცხეს. ეხლა როგორი არის ბუჩუკური, სხვადასხვაშორის ბუჩუკურის კამპისა რა ქვია, კოლონიაში მოვისმინე ბუჩუკურის სასამართლოდ. აი ამ ჩემ წიგში სატანის ღიმში იქაც წერია, რომ ესე იგი ბუჩუკური როგორ ამბობს, რომ ხაბეიშვილს რომ ამან მომიყვანა
ამან გამხადა და აქ ციხეში ამან მომეყვანა და ეს ცდილობდა პირველი მდივნის ჩოხატურ რაღაცა ჩაეცვა. პარტიულ სამუშაოზე მომიყვანა ამ კაცმა. მე ბოდიშ მოიხრი შეიძლება ასეთი ხელისაწერა იყოს საჭირო და აქაც მომიყვანა ამ კაცმა, რომ ზის დღეს საბრალდებულო სკამს. პატიცემულო სასამართლოს თავმჯდომარე, პატიცემულო მსაჯულებო, პატიცემულო პროკურორო. როგორც წინასწარი გამოძიების წინაშე, ასევე დღესაც მე კარგად მაქვს შეგნებული ჩემი ჩვენებების მნიშვნელობა, მათი სისტორის აუცილებლობა. ამიტომ განმარტავ დღესაც და ვადასტურებ ჩემს დანაშაულებრივ ურთიერთობას ხაბეიშვილთან, რომელსაც ჰქონდა ადგილი ჩემ პირველ მდინად მუშაობის პერიოდში და კონკრეტულად ვიდრე ყველა დეტალს განმარტავდე ზოგადად, რომ მე მისთვის გადაცემული მაქვს 55000 მანეთი, აქედან 1982 წლის აპრილში 10000 მანეთი სოდენობით, მაისში 20000 მანეთი სოდენობით, 83 წლის დასასრულს 25000 მანეთი სოდენობით. ვიდრე კონკრეტულად განმარტავდე თითოეული ეპიზოდის ელემენტებს, ნება მომეცით სასამართლოს განუმარტო ის გარემოებანი და პირობები, რამაც შექმნა ჩემი დანაშაულებრივი კავშირი ხაბეიშვილთან. ეს კაცთმოძულე კაცი, რომელიც დღეს საბრალდებულო სკამზე ზის, მე ბოდიშს მოიხდი თუ უხეშად მიმართავ მას სასამართლოს წინაშე მხოლოდ, იყო საშიში, გავლენიანი, ყოვლის შემძლე, რომელმაც თავისი მუშაობის განმავლობაში შექმნა თავისი კარიერიზმის ისეთი ორბიტა, რომლის ცენტრში იდგა თვითონ და დანარჩენი მის სირგული ტრიალებდნენ და მეც მათ შორის. მოწყვეტილიყავი ამ ორბიტას ნიშნავდა მისთვის გადაქცეულიყავი ნივთიერებად უარყოფით ადამიანად. მაგრამ ეს არ იყო მთავარი. ღმერთმა უწყის რა ორბიტაზე მოექცეოდი, რა რეაქცია წავიდოდა პატივცემულო სასამართლოს თავმჯდომარემ და უფრო სწორად რომ თქვათ, შეიძლება მოქცეულიყავი ისეთ წყალთა ბრუნვაში, საიდანაც ვეღარ გამოსულიყავ. მათ შორის ასე და მემართა მეც აი ამ კაცისაგან. როდესაც ვლაპარაკო მის ავთვისებიან ბუნებაზე, ეს მარტო ჩემი საკუთარი აზრი არ არის. ამის შესახებ ვლაპარაკობდნენ, მელაკუცებოდნენ, მის სირგულის ფეხაკრეფით მიმოდიოდნენ, მას ენდობოდნენ, ის ბოროტად იყენებდა ამ თანამდებობას. ჩვენი ურთიერთობა ნორმალურად დაიწყო. მე მესმოდა განყოფილებიდან, ინსტრუქტორებიდან, ინსპექტორებიდან ზოგიერთ შემთხვევაში თათბირებზე მის მიერ გამოთქმული ჩემს მიმართ პრეტენზიები. მაგრამ აი დადგა 1979 წელი, როდესაც რაიონში დაინიშნა პროკურორი ბახუტაშვილი. ბახუტაშვილი რაიონში მოვიდა პატივცემულო სასამართლოს თავმჯდომარე მსაჯულებო რესპუბლიკის პროკურატურის რეკომენდაციით. აღნიშნული კანდიდატურა პარტიის რაიკომის ბიურომ განიხილა. მიუხედავად მისი ნათელი წარსულისა და გამოცდილებისა, პარტიის რაიკომის ბიურომ მიზანშეწონილად მიიჩნია, რამდენადაც მას არ ჰქონდა საგამომძიებლო გამოცდილება, ადმინისტრაციულ ორგანოებში მუშაობის პრაქტიკა, რომ მისთვის უარი ეთქვა. ასეთი მომართვა ჩვენ გამოაგზავნეთ ათს განსვენებული ბარაბაძის მისამართით.
მე ვერა გიწერთ ყველაფერს რა დღე დამაყენა მაშინ მე ხაბეიში თქვენ როგორ გაბედეთ რომ ვარი უთხარით ბარაბაძის კანდიდატურას მიუხედავად იმისა რომ კანდიდატურა პროკურორის არ შედის როგორც ნომენკლატური პიროვნება ორგანიზაციული პარტიული მუშობის განყოფილების შემადგენლობაში შედის ადმინისტრაციული ორგანოების განსახილველ ნომენკლატურაში მან განმიმარტა რომ ეს არის ჩვენი პოზიცია ხაბეიშვილი ასე ამტკიცებდა მას რომ ეს არის ბარაბაძის კანდიდატურა იგივე არის ჩვენი კანდიდატურა ეს ასია საჭირო შენ ვერ მიხვდი სად მუშაო ვისი მოყვანილი ხარ მე მისი მოყვანილი ვარ დიახ პარტიის დუშეთის რაიკომიდან პარტიის ცენტრალურ კომიტეტში რომ ეს საჭირო არის ეს არის ერთიანი პოზიცია მე იძულებული შევიქენი რომ დაბრუნებულიყავი და გამომეგზავნა მომართვა იმის თაობაზე რომ პარტიის დუშეთი პარტიის სიგნალის რაიკომი თანახმა არის აღნიშნული კანდიდატურის რაიონის პროკურორად დანიშნვის თაობაზე მაგრამ ამას პატრიციული მოსამართლემ არავითარი მნიშვნელობა აღარ ჰქონდა ვიდრე პარტიის სიგნალის რაიკომის თანხმობის წერილი მოვიდა და რესპუბლიკის პროკურატურაში რესპუბლიკის პროკურატურამ ბახუთაშვილი უკვე წარადგინა დასამტკიცებლად პარტიის ცენტრალურ კომიტეტში პროკურორის თანამდებობაზე. აი ასე თვითნებურად აი ასე არჩევდა კადრებს, აი ასე უგულებელ ყოფდა პარტიის რაიონული კომიტეტების აზრს. გძნობდი რა ასეთ დამოკიდებულებას შეიძლება მე ვერ აღვიქვი რესპუბლიკაში მოასწრო რა სიტუაცია იყო ასეთი. ამიტომ ხშირად მიხდებოდა მე ჩემ გამოცდილ კოლეგებთან ახლებთან საუბარი იმის თაობაზე რომ ასეთ მდგომარეობაში ვიყავი და მე არ ვიცი არის თუ არა მიზანშეწონილი ამ დღეს ხელო მე ერთხელ შევჩივლე ჩემს კოლეგას კობაიძეს რომ ასეთ მდგომარეობაში ვიყავ მან განმიმარტა მას არ უთქვამს პირადად ჩემთვის რომ ფული მიუტანე მაგრამ მე მივხვდი რაც იყო საჭირო რომ მას პატივისცემა უნდა უნდა მახლოს იყვე შეიძლება წინააღმდეგ შემთხვევაში არ აღმოჩნდე იმ სიმაღლეზე რაც პარტიის რაიონულ კომიტეტსაც საჭირო არის იმ დღეს ეს არის 1982 წლის აპრილის თვე მე მას 10000 მანეთი თავის პაპკაში ჩაუდე და უთხარი რომ მე ამ პატივისცემა თქვენთვის მინდოდა ჩამოვაცილე თვითონ მე პირადად მანქანის უკანა კარი მე თვითონ გავუღე მისი პაპკა დავდე სიდენის ზემოთ ფანჯარასთან გამოემშვიდობეთ კმაყოფილი დარჩა ჩატარებული კონფერენციის შედეგებით და გამოვაცილე თბილისში. ის სულ რაღაცა პოზიციებს ამზადებდა, სულ ვიღაცას, რაღაცას, ვიღაცას ებძოდა მე ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა და მე დღეს შემიძლია გულახდილა თქვა, ეს ჩემი საკუთარი წმენა ემზადებოდა პირველი კაცის ჩოხისათვის, სხვა მას მიზანი არ ჰქონდა და რაც შეიძლება მეტი ხალხის თავის გავლენის ქვეშ მოქცევისათვის. მან დღეს თუ თავისი მოქმედება ჯერ კიდე არ დაგმო, მე არ ვიცი რა დაგმოს, რას დაგმობს და რა სიტყვის. მაგრამ ფაქტი სახეზია რამდენი პარტიული მუშაკი დაიღუპა აი მისი ასეთი მოქმედებით. უცეთა სიმანეთი მე მას დაუტოვე მაგიდაზე, აპკით, მის მარჯვენა მხარეზე. აპკა იყო მუყავოს ფერის. აი დაახლოებით ასეთი ფერის, პრო ღია ფერის. მაისურაძე, რომელიც ამ კაცის მოყვანილია პარტიის ცენტრალურ კომიტეტში და აყვანილი ჰყავდა ის ისეთ დონემდის, რომ თითქმის მასაც რაც მას შეეძლო, ამდენივე მასაც შეეძლო.
მე არ მოვერიდები აქ, მე ვიცი რომ ხალხი ესწრება. აი მის მოლარეს ეძახდნენ მას. პარტიის ცენტრალურ კომიტეტში. ფეხსაცმელში ჩაკერებული ჯადო, გლის ტყავის ნაგლეჩი. ხამეშული, თქვენ პირადი ჩხრეკის დროს, როდესაც დაპატიმრება მოხდა თქვენი, ფეხსაცმელში რა მოგაჩნდათ? Это была зимняя обувь. Я её не одевал. И в этой обуви я поехал. Она мне не мешала, я не чувствовал. Я в Москве в этой обуви был, вернулся. დაპატიმრების თანავე ხაბეიშვილს მოაჩნდა წითელ ნაჭერში გახოვული ცხოველის ეწვიანი ტყავი. ამ საკითხზე დაკავშირებით დაევალა სასანადო ორგანოებს ექსპერტიზის ჩატარება. ჩატარდა ექსპერტიზა და ვარაუდობენ, რომ ეს უნდა იყოს გლის ტყავის ნაწილი. განუდგენელი არის სათანადო ფოტოილუსტრაციების და მე კოლეგიას თუ აქვს სურვილი. აქ არის კიდე მასშტაბები, იმას შორის სხვადასხვა ნივთები არის საქმეზე დართული. მაგრამ ეს მხოლოდ ერთი დეტალია. ახლა კი ყურადღება სასამართლო მოდის, თხოვთ აბრძანდეთ. ქვეყნდება განაჩენი. საქართველოს ესერეს სამართლის კოდექსის 23 მუხლის საფუძველზე ხაბეიშვილის ჩამოერთვას ორგანიზატორულ განკარგულებელი და ადმინისტრაციულ სამეურნეო მოვალეობების შესრულებასთან დაკავშირებული თანამდებობების დაკავების უფლება 5 წლის ვადით. საქართველოს ესერეს სამართლის კოდექსის 40 და 42 მუხლების საფუძველზე საჯელთა ერთობლიობით ხაბეიშვილს საბოლოოდ მოსახდელად დარჩეს თავისუფლების აღკვეთა 15 წლით, აქედან პირველი 5 წელი საპროვინციოში, ხოლო დანარჩენი 10 წელი გაძლიერებული რეჟიმის შრომაგასწორების კოლონიაში მოხდით, ქონების კონფისკაციით. ბატონი ჯუმბერ პატიაშვილი მე პირველად ნახე, როდესაც რესპუბლიკის პროკურორის მოადგილე დავამტკიცე ცენტრალური კომიტეტის ბიუროს. აი ეს საქმიანი შეხვედრა ჰქონდა ჩვენ პირველად. Ну, შემდგომში როგორც ცენტრალური კომიტეტის ხელმძღვანელი ვიცნობდი როგორც ყველა მეც ისე. სხვა არანაირი ნაცნობობა და ურთიერთობა მასთან არ ჰქონია, გარდა სახელმწიფოებრივი დამოკიდებულებისა. როგორ შეფასებთ ბატონ ჯუბერის მოღვაწეობას? ბატონ ჯუბერი ჩემი აზრით არის საქართველოში ერთ-ერთი გამოჩენილი სახელმწიფო პოლიტიკური მოღვაწე. ის არის მართალი კაცი. ჩემი თვალთახედვით ამ სამართლიანობას მე ხას უსვამ, იმიტომ რომ ის პოლიტიკური საქმეები, რომლის გამოძიება იმ პერიოდში მიმდინარეობდა, მეც ვიყავი ჩართული მასში და ვნახე ცენტრალურ კომიტეტის ხელმძღვანელობაში გარკვეულ პირთა, თანამდებობის პირთა საქმიანობა როგორ მიმდინარეობდა, რა იყო მის მდივნების სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი დადგა გასოთალოდ, რამოდენიმე რა იყო მის მდივნისა ნატო პროდუქტების სახელმწიფო კომიტეტის თავმჯდომარის უბირიას და მე შეთავაზდილება დამჩა ამ საქმეების გამოძიების დროს, რომ ეს არის ერთ-ერთი უმციკლო პიროვნება და ეს გამოძიება მას დაადასტურა, რომ ის იყო მართალი კაცი. აი მე ასეთი შეთავაზდილება მაქვს. თვითონ პროცესი, რომელიც გამართა ცნობილი პროცესი, ცნობილი ხაბეიშვილის პროცესი, ამ პროცესში თქვენ ძალიან საერთო კარგადის. დიახ. ამ პროცესში მოკლედ დასეთოდეთ. აქ საქმე ხებოდა და ბევრი ფიქრობდა რომ დასრულდებოდა ფატალური შედეგით ეს პროცესი, ანუ მოსამართლე გამოიტანდა დახმარების განაჩენს. კი ბატონო, მე ამ საქმეზე სახელმწიფო ვალდებლად დანიშნა რესპუბლიკის პროკურორმა ბატონმა ვახტანგ რაზმაძე. პროცესი გაგრძელდა დაახლოებით 4 თვე და 5 დღე. ამ პროცესის შემდეგ მე მოვითხოვე, რომ ორპირიანი ვადა მოეცა სასამართლოს ჩემთვის, რათა მოუზადებულიყავ. და წინასწარ, რა თქმა უნდა, მე გადაწყვეტილი მქონდა და ასე იყო წესის დადგენილი, რომ რესპუბლიკის პროკურორისთვის მომეხსენებინა ეს საქმის მასალები.
დაინიშნა მოსმენა. ამ მოსმენას ესწრებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალიან ბევრი მაღალი რანგის პიროვნება. საქმის მოსმენის შემდეგ მე დავაყენე საკითხი რესპუბლიკის პროკურორის წინაშე, რომ ფრანდ ხაბეიშვილის მიმართ წაყენებული ბრალდებების დიდი ნაწილი, კერძოდ 19 ეპიზოდი, არ იყო დადასტურებული უტყუარად საქმეზე შეკრებული მტკიცებულებებით და ჩემი აზრით ის უნდა მოხსნოდა განსასჯელს. Ну, შეიქმნა კამათი, შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობა, რა თქმა უნდა, წინააღმდეგი იყო ამის, იმიტომ რომ გარდა სამი ეპიზოდისა, რაც განსვენებულ ხაბეიშვილს ჰქონდა წარდგენილი ბრალდებად, გამოძიებული იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს საგამოძიებო სამმართველოს მიერ. და მათთვის, რა თქმა უნდა, მტკივნეული იყო, რომ მათ მიერ წაყენებული ბრალდებები არ დადასტურდა სახელმწიფო ბრალდების აზრით, ესე იგი ჩემი აზრით. ამიტომ მე კატეგორიული ვიყავი და გარკვეული შეგამათებაც მომიხდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობასთან. Да мне протестис нишна давтове кидес республикис прокурорис кабинети გამოვიდა თქვი მე ვარ სახელმწიფო ბრალდებელი მე ავიღე პასუხისგებლობა ამ საქმეზე და მიმაჩნია რომ ჩემი პოზიცია რაც მოგახსენეთ ეს არის სწორი და სასამართლოს წინაშე მე სხვა პოზიციით ვერ წარსდგებ წამოვედი ჩემს სამუშაო ოთახში ეხლა არ დავასახელებ იმ მაღალი რანგის თანამდებობისთვის რომელიც ჩემთან ერთად წამოვიდა ჩემს სამუშაო ოთახში და თხოვა რომ შეიძლება ტელეფონით ვისარგებლო. მე ვთქვა, კი ბატონო, ისარგებლო. და დაურეკა პატიაშვილს. მე გამიკვირდა, აშუაში იყო პატიაშვილი. დაელაპარაკა პატიაშვილს და მე გადმომცა ყურმილი, ჩემ და გასაკვირად. Ну, მომიკითხა პატიაშვილმა, ეს რა თქმა უნდა შესაბამისად და მითხრა რომ როგორ მიმდინარეობდა ამ საქმეზე სასამართლო პროცესი. და მითხრა ერთი რამ, რომ აბა შენიცი გადაწყვეტილება მიიღე შენთვის ჩვეული კახური სიდინჯით. აი ეს სიტყვები მე დღესაც მახსოვს და სანამ ცოცხალი ვიქნები მეხსოვება, იმიტომ რომ მე მესმოდა საზოგადოებაში რომ თითქოს ხაბეიშვილის საქმეზე დაინტერესებული იყო პირადად რომ სხვა სასჯელი ყოფილიყო განსაზღვრული. და დავწუნდი რომ ეს ასე არ იყო. მაშინ ცხონებული ბატონი ვახტანგ რაზმაძეც სწორედ ამ პოზიციისა იყო რომ ის იმათ არ ყოფილიყო გამოყენებული სასჯელის უმაღლესი ზომა, იმიტომ რომ 23 ეპიზოდიდან 19 ეპიზოდი თუ რესპუბლიკის პროკურორის მოადგილე უხსნის და თვლის, რომ არ არის საკმარისი მტკიცებულებები ამ ეპიზოდების ირგვლივ, რა თქმა უნდა სასჯელის უმაღლესი ზომის გამოყენება მიზანშეუწონელი და წარმოუდგენელი იყო. მე მეგონა რომ სხვა მითითება იქნებოდა. მეორე დღეს როგორც რესპუბლიკის ყოფილი პროკურორისაგან ბატონი ვახტანგისაგან გავიგე, ჯუმბერ პატიაშვილთან ყოფილა შეხვედრა შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივით ამავე საკითხზე, რომ გილიაშვილი რატო არ ითხოვს თქვა სასჯელის უმაღლეს ზომას. ყოფილა განხილვა საერთოდ ჩემი პოზიციის, რესპუბლიკის პროკურორის პოზიციის, ის აღნიშნა, რომ რესპუბლიკის პროკურორის პოზიციაც სწორად ასეთი იყო, რომ უნდა მოხსნოდა ეს დაუსაბუთებელი ეპიზოდები. და პატიაშვილისთვის უთქვია ერთ-ერთ თანამდებობისთვის, რომ იქნებ დაურეკოთ საბჭოთა კავშირის გენერალურ პროკურორს და მან როგორც დაქვემდებარებულ პროკურორს უბრძანოს გილიაშვილს, რომ მოითხოვოს სასჯელის უმაღლესი ზომა. მას უთქვია, რომ დატოვეთ ეხლავე ჩემი სამუშაო ოთახი და გამოუშვია ისინი. მე ეს ვიცი რაზმაძისთან. დაზვადის განმცდელი. არასოდეს არანაირი ჩარევა, არანაირი მითითება, არანაირი მოთხოვნა, რომ ჩვენ ცენტრალური კომიტეტის 1 ივნის სულვილი შეგესრულებინა, ეს არ ყოფილა. უფრო მეტსაც გეტყვით. მე ჩემს აი ცხოვრებაში ეს არ მითქვია და ვაპირებდი, რომ არც მეთქვა. როდესაც დამთავრდა ეს პროცესი და მე ჩემი პოზიცია გამოვხატე რესპუბლიკის პროკურორის და შინაგან საქმეთა სამინისტროს ზოგიერთი მუშაკის წინაშე, შევხვდა ერთი თანამდებობის პირ და მითხრა, რომ იქნებ მე ფიქრა, რომ სასჯელის უმაღლესი ზომა მომეთხოვა და მე კატეგორიული უარი უთხარი. Ну, დამპირდა, ძალიან ბევრი დაპირებები იყო
მე რა თქმა უნდა კიდე უარი ვთქვი ამ საკითხზე და ამის შემდეგ მე ვკითხე რომ ვინ იყო დაინტერესებული ამ საკითხის ასე გადაწყვეტით, ასეთი სიმკაცრით. და მან მიმიწვია მოსკოვში მოღვაწე ერთ-ერთ მაღალი თანამდებობის პირზე. Ну, ამას ახლა მე არ ვიტყვი გარკვეული მიზეზების გამო. Албат შეიძლება დრო მოვიდეს და მე დავწერო კიდეც, ახლა არ არის ამის და არ მინდა რომ გული ვატკინო ისე და ამით დამთავრდა ჩვენი შეხება. Და საბოლოოდ თქვენ იცით შედეგი ხაბეიშვილის მიმართ გამოტანილი განაჩენის და სულად ეს იყო. Ანუ ფიქრობთ რომ ეს განაჩენი ადეკვატური იყო რაც ხაბეიშვილს გამოუტანეს? ჩემი აზრით ადეკვატური იყო, იმიტომ რომ ხაბეიშვილის მიმართ წარგენილი ბრალდებას თვითონაც არ ვაყოფდა იმ ეპიზოდებში, რომელი ეპიზოდიც ჩემს მიერ მოთხოვილი იქნა და დასაბუთებულად იქნა ჩათვლილი. Და სასამართლომაც აქედან გამომდინარე იხელმძღვანელა მისი ჩვენებებით საქმეში შეკრებილი პირდაპირ და არაპირდაპირ მტკიცებულებებით. და უფრო მეტსაც გეტყვით, ხაბეიშვილმა დანაშაული აღიარა საბჭოთა კავშირის გენერალური პროკურორის წინაშე. რეკუნკოვი იყო, ბატონი ალექსანდრე მიხაილიძე, ის ჩამოფრინდა სპეციალურად პოლიტბიუროს დავალებით, შეხვდა ხაბეიშვილს უშროების სამინისტროს საგამძებლო იზოლატორში და ხაბეიშვილმა მასთან აღიარა ჩადენილი დანაშაული და იქიდან, როგორც ვიცი, აღშფოთებული გამოვიდა საბჭოთა კავშირის გენერალური პროკურორი. აი ეს ვიცი მე აი ამ საკითხთან დაკავშირებით. სულიკო ხაბეიშვილი ჩემი ახლო მეგობარი იყო და მე ამას აღნიშნავდი და აღნიშნავდი რომელთვისაც, მაგრამ ის დაპირისპირება, რომელმაც ჩვენ შორის საკმაოდ ისეთი ხიჯი დატოვა ჩვენს პირა ცხოვრებაშიც და მე ვერ შეძლებ ამის სხვაგვარად წარმოჩენას, არავის არ ებადება კითხვა და კითხვა, რომელიც მე დავსვი, სიცოცხლეში სულიკო ხაბეიშვილი არ გაამართლა. ეს არ არის მეორე ხარისხოვანი თემა. სულიკო ხაბეიშვილი, რომ ყველობის დღეებში, აი რაც მოხდა ყველობის დღეს, აქ არ უნდა ყოფილიყო. სულიკო ხაბეიშვილი იყო სამთავრობო დელეგაციაში შევარდნაძესთან ერთად ისრაელში უნდა წასულიყო. ამის მასალები არსებობა, ამის ნახვა შეიძლება, ვის დაინტერესდება, ალბათ ახლობლები, ნათესავები დაინტერესდებიან, რატომ არ წავიდა ისრაელში. და სწორედ იმ ყველობა მოხდა იმათი დაკვეთით, ვისაც აინტერესებს და მისი მოშორება. ეს იყო სხვა გარიგება და სხვა ურთიერთობა, რომელშიც უშუალოდ მონაწილეობდა ხელისუფლების ის წარმომადგენლები, რომლებიც დაინტერესებული იყვნენ იმ შედეგით, ტრაგიკული შედეგით, რომელიც სამწუხაროდ მოხდა. ეს მინიშნებული მაქვს, მაგრამ სამწუხაროდ ამაზე პასუხი არ არის. არის კიდევ ერთი ფრაზა, რომ ნათქვამი სიტყვა არის, ახლა მე ვერ ვამტკიცებ, მე მიჭირს ამაზე საუბარი, მით უმეტეს 23 წლის შემდეგ, იმიტომ გამოაქვეყნა ეს ყველაფერი, რომ მინდოდა ბატონ ედვარდს თვითონ ეპასუხა და ჯერ კიდევ სიცოცხლეში ხდებოდა ჩემი ამ კითხვების დასმა, მაგრამ სამწუხაროდ 95-ში, 2000 წელს, 2002 წელს და მათ შორის პარლამენტში მოსვლის დროს მე კონკრეტულად დაუსვი საკითხები, რომლის შესახებაც ნათელი პასუხში და ნამდვილი ობიექტური პასუხების შემთხვევაში ბევრი საკითხი მოიხსნებოდა დღის ეს რიგიდან და დღეს ეს პრობლემები საქართველოში არ იქნებოდა. სულიკო ხაბეიშვილის განადგურება და მიწასთან გასწორება, რომ მხოლოდ და მხოლოდ შევარდნაძის ძალისხმევით მოხდა, ეს ნათლად ჩანს ბატონ თომა ჩაგილიშვილის დოკუმენტურ ფილმშიც ედუარდ შევარდნაძე პირველი მდივანი, რომლის ფრცელამონარიცაც ახლა შემოგთავაზებთ. საქართველოში თვითმფრინავის საქმე ჯერ დამთავრებული არ იყო, როდესაც ანდროპოვი ხანმოკლე ავადმყოფობის შემდეგ გარდაიცვალა. ხოლო ხელისუფლებაში მოხუცი და ავადმყოფი კონსტანტინე ჩერნენკო მოვიდა. მასთან პირველმა მდივანმა კარგი ურთიერთობა დაამყარა. თავისი ხანმოკლე მართველობის დროს მისი თბილისში ჩამოყვანაც კი მოახერხა. დაძაბული პერიოდი თითქოს დამთავრდა. მაშინ, როდესაც ედუარდ შევარდნაძისათვის სახელისუფლებო პრობლემა თითქოს უნდა მოხსნილიყო, ამ დროს მის კეთილდღეობას საფრთხე ყველაზე მოულოდნელი მხრიდან დაემუქრა. კულუარული ბრძოლის დიდოსთაც კინაღამ მისმა უახლოესმა თანამებრძოლმას კამი გამოაცალა. ეს ადამიანი ცეკას მდივანი სულიკო ხაბეიშვილი იყო. ხაბეიშვილი, რომელიც საქართველოს ცეკას მდივნის სამზარეულოს ყველაზე კარგად იცნობდა, შეუმჩნეულად გაძლიერდა. მოსკოვური ვოიაჟებით მან განსაკუთრებული ურთიერთობა დაამყარა კრემლის გავლენიან ფიგურებთან.
ხაბეიშვილის შესაძლებლობებს ბუნებით ეჭვიანი შევარდნაძე კარგად ხედავდა. სუსტად ამის გამო იყო, რომ საქართველოს მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარის ზურაბ პატარიძის დღემდე კიდევ ბურუსით მოცული სიკვდილის შემდეგ ამ თანამდებობაზე მან ხაბეიშვილი არ დანიშნა. არა და ამ უკანასკნელს ამ პოსტის ჩაგდების დიდი სურვილი ჰქონდა. ხაბეიშვილის გათვლით ახლა უკვე მისი ჯერი დადგა. ნახევრად მკვდარი ჩერნეკოს თანაშემწე პრიბიტკოვი მისი უახლოესი მეგობარი იყო. ხელისუფლებაში ჩერნეკოს ფიქტიური ყოფნის დროს კი სწორედ პრიბიტკოვი იყო რეალური გადაწყვეტილებების მიმღები. მოსკოვში საქმე გაიჩარხა. გადაწყდა შევარდნაძის დედაქალაქში გადაყვანა. ხაბეიშვილისთვის დიდი მნიშვნელობა არ ჰქონდა სად, ხოლო საქართველოს ცეკას პირველ მდივნად ხაბეიშვილი მოევლინებოდა ქვეყანას. ინფორმაციამ გაჟონა. იგი ენაურს გენადი კოლბინმა შეატყობინა, რომელიც საქართველოდან უკვე დიდი ხნის გადაყვანილი იყო. ინაურმაც სასწრაფოდ ეს ინფორმაცია შევარდნაძეს მოახსენა. ასეთი გაწოფებული შევარდნაძე მის ახლო წრეს არასოდეს უნახავს. თუმცა იგი ემოციებად დაღურის ნაცვლად სასწრაფოდ ამოქმედდა. ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრს ყველას კომპრომატები საკმაოდ კარგად ჰქონდა შესწავლილი. ხაბეიშვილის სუსტი წერტილიც კარგად იყო ცნობილი. სიღნაღის რაიკომის ყოფილი მდივანი ბუჩუკური დიდი ხნის დაპატიმრებული არ იყო. იგი რაიკომის მდივნად სწორედ ხაბეიშვილის რეკომენდაციით იყო დანიშნული. როდად ბუჩუკური მივეცით მასურისგებაში, ამის შემდეგ მან რომ ნახავი ჩვენ უფრო ვაძლიერებდით მტკიცებულებების შეკრებას მის საწინააღმდეგოდ, ის გაღიზიანდა და ერთჯერ თქვა, რომ მე არავინ არ ვეხმარება ასე დამღუფესო. ნუ გამომძებელმა უთხრა, რომ არავინ დაგეხმარება, შეიძლება რომ მე გაკეთებული. ხო და ამის შემდეგ მან განაცხადა, რომ მას დანაშაულებრივი კავშირი ჰქონდა ცენტრალური კომიტეტის მდივანთან ხაბეიშვილთან. დაწერა ამის შესახებ ოფიციალურად და წერილები და სხვა რაც მტკიცებები გააგზავნა ცენტრალურ კომიტეტში. ცენტრალურმა კომიტეტმა ეს მასალები დააკონსერვა ცეკაში, ჩვენც არ გადმოუცია. შევარდნაძემ საქმისათვის სასწრაფო მსვლელობის მიცემა გადაწყვიტა. თუმცა საქმის შემსრულებლებმა ნამდვილად არიცოდნენ ცეკას მდივნის განრისხების ნამდვილი მიზეზი. ბუჩუკური საქმის გამოძიებით დაინტერესებული იყო ვაშინდელი ცეკას პირველი მდივანი ბატონი ედვარდ შევარდნაძე. მე მისგან მივიღე პირველად დავალება, რომ საქმე გამომეძიებია და დამედგინა, ვინ შეუწყო ხელი ბუჩუკურის პირველ მდივნად დანიშნას. ხაბეიშვილმა რეკომენდაცია მისცა სიღნაღის რაიკომის პირველ მდივნად დასანიშნად. ეს ყველაფერი, როცა მე მოახსენე ბატონ ედვარდს და უთხარი, რომ გამოძიება ესე მიდის, რომ ცენტრალურ კომიტეტის დივანი მხილებული შეიძლება იქნეს დანაშაულში და მე მიმაჩნია, რომ ეხლა ჩვენ ცეკას ასეთი ისე ავტორიტეტი აქვს და იქნებ არ ღირდეს ჩვენ ასეთი შორტ შევტოპოთ ამ საქმის გამოძიებაში. ამ დროს პენსიაში გადიოდა ამერიკაშის რკინიგზის სამმართველოს უფროსიაც განსვენებული ლევან ვარდოსანიძე. და მე ვუთხარი, როგორც ამბობენ, ვარდოსანიძე მიდის პენსიაში და იქნებ გადაიყვანოთ მის ადგილზე. ახლა როგორც მუშაკი, ხაბეიშვილი ძალიან ძლიერი იყო, ძლიერი ორგანიზატორი იყო და რკინიგზას უცნად ასეთი კაცი ჭირდებოდა. ძალიან გაღიზიანა ჩემ ამ წინააღმდეგემ ედვარდი და გაღიზიანებულმა მითხრა, მე რასაც გეუბნები შენ, ის გააკეთე. გამოიძიე ყველაფერი ისე, როგორც მოხდა და დაადგინე ობიექტური ჭეშმარიტება. მე ლაჩხუთელი გლეხიშვილი ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივნად დამნიშნეს. მე მაგენი მრავლობით რიცხვს შემითხრა, ცეკას მდივნები გავხადე და თუ ვინც მეღალატა, არავითარი დანდობა მღალატეებს. ყველა უნდა ვამხილოთ და ვსაჯოთ.